მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა მე ვიმყოფები კახეთის ერთ-ერთ განსხვავებულ და უნიკალურ ადგილას, სოფელ კისისხევში. და არა მხოლოდ საინტერესოა ის, რომ სოფელ კისისხევის აი ამ ისტორიულ ადგილებში ვართ, არამედ ერთ-ერთ ყველაზე ძნელ მისადგომ ადგილას ვიმყოფებით თვითონ სოფელში. ეს არის გამოქვაბულები კონდამიანების კომპლექსის ზემოთ, ეხლა მე გაჩვენებთ და გადაგახედებთ რა საოცარი სილამაზეა. აი ჩანს ეს ხეობა და ნახეთ ეს გამოქვაბული, სიმაღლესაც შეხედეთ როგორი მაღალი ადგილია. და მე მინდა ჯერ წარმოგიდგინოთ ერთი ღირსეული ქართველი კაცი, ჩემი მეგობარი აბო ცისკარიშვილი, მებრძოლი ქართველი მეომარი და ამ სოფლის ღირსეული მკვიდრი. ერთად ამოვედით, მართლა ექსტრემალური მომენტი იყო აქამდე ამოსვლა. აბოს რო არ სოდროდა და გამოცდილება რო არ ქონოდა, მართლა ეს ამ რთულ გზას ვერ დავლაშქროდით და ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე. ალბათ ყველა ქართველმა ეს სოფელი, რომელსაც ქვია ქრისტეს საფლავის, აი ეს მიდამოებს მიწა და იერუსალიმის მიწებში რომ მოიხსენიებოდა ისტორიულად და უამრავი თქმულების და გადმოცემის მიხედვით, აი აქ იყო ჩვენთან, აი ამ სოფლიდან გადასასვლელები, სავაჭრო გზები, სხვადასხვა მიმართულებებით, აი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ყველა ქართველმა უნდა ნახოს და უნდა იგრძნოს, რა ცივილიზაციის შთამომავლები ვიყავით. ეხლა მე უბრალოდ გაჩვენებთ ამ გზას და თვითონ გამოქვაბულს გაჩვენებთ. სიმაღლე ალბათ დაინახეთ, დაახლოებით აბა ალბათ 100 მეტრი იქნება, ხო ეს სიმაღლე? კი, მთლიანობაში იქნება, დაბლიდან აქამდე. კი, დაბლიდან ხევიდან. ერთ უეჭველი იქნება. კი. შეიძლება მეტიც, მეტიც. ხევიდან აქამდე შეიძლება 200 მეტრიც არის სიმაღლე. აჰა. დიდია საკმაოდ. და ახლა გაჩვენებთ როგორ ამოვედით. კამერას ვერ თავ ახლა გაჩვენებთ. მე რა თქმა უნდა ამ ყველაფრისთვის გავაკეთებთ სპეციალურ ვიდეო რგოლს. ნახეთ როგორი ამოსასვლელია, დაახლოებით, ნუ რა ვიცი, 10 მეტრზე მეტი კი იქნება. და ნახეთ ეს გამოქვაბულის თვითონ ინტერიერი. დღემდე რა თქმა უნდა გამოკვლევას იმსახურებს ეს ყველაფერი. საინტერესოა რა დანიშნულება და რა ფუნქცია ქონდა აი ამ გამოქვაბულებს. ნახეთ. და ეს ინტერიერი საკმაოდ დიდი, ალბათ რამდენი ვთქვა, 5 მეტრზე მეტი კი იქნება. მეტი, ხო. ალბათ 7 8 მეტრი 8 8-ზე იქნება, საკმაოდ განიერი ეს სივრცეები. ნახეთ. აი ხედავთ იქ აბოს სილუეტს. ახლა გადავალ მეორე განყოფილებაში. ცუდია რომ ფრონტალური კამერით ვიღებ, სელფის კამერით. ხო, კარგად დაინახავდით, მაგრამ თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წარმოდგენილი იქნება მე გოლში. ნახეთ ეს უზარმაზარი ლოდი, უბრალოდ ეს ხო ამოტანილია, ხო ეს ხო ესე აქ არ მოიპოვეს, ხო ეს არის მოტანილი, ხელით მოტანილი ყველაფერი. ახ გადავდივართ, გამოვდივართ ესე მეორე განყოფილებაში ძალიან ფრთხილად, იმიტომ პრაქტიკულად კლდე არის. ნახეთ. ნახეთ ეს ხის ჩარჩო უძველესი, არ ვიცი, ნუ დათარიღებაც ძალიან ძნელი იქნება. და ისევ კლდის პირას ვართ, აი აქ. მოკლედ, იმდენად ჩემთვის, როგორც ქართველი პატრიოტისთვის, ეს არის ყველაზე დიდი სიამოვნება, ესეთი სიძველეების ნახვა. ნახეთ, თაღები გასახიზნად ბერების სამლოცველო კელიების მოსაწყობად. ალბათ აი ესეთი ფუნქციები ჰქონდა ამ ადგილებს. დაინახეთ. აკეთყობა რო, ნუ ცეცხლიენთო. აი აქ. ნუ საოცარი ადგილები. აქ მოსვლას რა თქმა უნდა მეგზური ჭირდება, გამოცდილი ადამიანი, როგორც აბო არის. იმიტომ რომ მოხერხებაც უნდა, ფიზიკური ძალაც უნდა. საიმედო ადამიანი უნდა იყოს, ვინც დაგეხმარებათ გზაც იცის და ანუ ფაქტად მოდიხარ ესე კლდის პირზე და ამოდიხარ მაღლა. მოკლედ მეგობრებო,
sul sva live-i mindo da gameketemina uprosoret video goli, magram absoluturat sva ganzavedi. Ai es aset rameebs albat varziashi tu nakhav, ai eset kvabulebs da eset gamokvabulebs. Veshi khes shekhibet ubraut ai khis khis kharis khi nakhet. Რა თქმა უნდა, ზოგიერთმა ქართველმა ისარგებლა საუკუნეები და მაინც არის ისე. ხო, აი როგორი რა ხე უნდა იყოს, რომ ამდენს გაუძლოს ამ ქართს წვიმას და მეორმა ქართველმა ისარგებლა შესაძლებლობი და დატოვა თავისი ავტოგრაფი, რასაც არასოდეს არ მივესალმები და თქვენც შვილები ისე გაზარდეთ, რომ არასოდეს ეგეთი რამე არ გააკეთონ. Na, mă picior pentru cine i-a xalat avu, am asupra gata ce uliu da istram ei psara ketips. Atunci e sari martla unicaluri zegli ai coveli coveli cuadratuli centimetri. Caumarjus, coelasta vinti am coelapers. Iti sau vinti ai mexiere basina xausta vinti motis na xulopsta uptrile bam coelapers coelas caumarjus da. Voi tonet gaziaret. Mai გვექნება ამ ყველაფრის ერთობლივი შეკრული მონტირებული ვიდეო. Მანამდე ეს ვიდეო ნახეთ, მოიწონეთ, გააზიარეთ და კომენტარეთ თქვენი ერთგულების და სიყვარულის იმედი მაქვს მე და რა თქმა უნდა თქვენს ქვეყანას. Კარგად.